Jsme to druhé zkušení v Holandsku jsme brali tak jako to první, to znamená, dali jsme spíš na to, aby jsme nabrali fyzickou kondici, což bylo pořadý. Takže víme, že každý zápas je důležitý a každý výsledek dobrý je důležitý pro sebe důvěru, nicméně jsme preferovali to, aby si zahráli všichni hráči. Že všichni hráči dostali příležitost a někdo si to určitě naložil líp, někdo hůř, ale s obouma soustředím a jsme spokojeni. Chcel mi byť. Holandie ši čau da rekmo da se nebat, bo učuni še kreba. I se u Rokos Turke či je še kreba cili tada tam centire buli obun vis fiziku on za de bazen. Tu ca ama stane pet čuni uti alka da buli še podre čau da ret. Še degi am mačem še čuni vis je bo. Je ove hali slovani, u kojem što dova nije bo. Eto kele bis on za deba. Da, pentru că sunt statistică și am știut că am șase partiuri de podocări multe o smieță, vinți ce crebă ze podă, podocări multe mă ia spare ze amșe pe drepși. Da, ze tavare, omeni, la haris condiție, vii spizicului mânza de bă, tehnicului mânza de bă, de tacticului gămă, tot pe zbute ale vis. Este au ale bebire, ați mi găsit rampine, te ascultă. Aseve, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო რამდენიმე ტაქტიკური სქემის დამუშავება, რომელსაც შეემჩნევით ალბათ ამჟებში. ყველაზე მთავარი, ალბათ რაც იყო, ეს იყო ისევ და ისევ გუნდის ერთად შეკვრა, გამართვა და იმ თამაშისთვის მომზადება, რომელიც ახლა გვეგონება უახლოეს დღეებში, რაც ჩამოვედით შეკრებიდან გუნდი გადავიდა ერთჯერად დაპირთვებზე და მთლიანად მომზადებით მომავალი მატჩისთვის. მოგესალმებით. Vorbim despre ce se întâmplă în urma gaiera. Am fost nevoie să creăm la Turcia și la Holandia și cum îți vorbim de reguli, vă rog, am fost nevoie să ne scandăm maximal urat. Fizicul în condiție de campă taze. Vă rog să trata regulul mă, poate am și creăm la plus, da, în afară, în cora asta, la spoziție, ca să vedem reguli. Maximul urat, helișe, urat, ce ne-am poziție, მწვრთნელი მიერ მწვრთნელის მოსაზრებით მოწვეული გამოთვლების დამატებაზე, როგორც ხედავთ, ჩვენ ვეს ვიმატებთ სამ გოლს და ორ ასეულს პელოტონს. უნდა ვიტყვათ, რომ ჩვენ მაქსიმალური თავისუფლება მივეცით მწვრთნელს, რომ თვითონ გადაეჭვება და თვითონ აერჩია ის ფეხბურთელები და ის პოზიციები, რომელსაც იგებს და საჭიროდ ამ მომენტისათვის. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ესეთი დიდ ყურადღებას და დიდ დაინტერესებას უთმობთ გულშემატკივართან მხრიდან ან შოპთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ეხლა, აი დღეს ყვალზე ეგრო, თამაშამდე ამ შოპი გაიხსნას და თქვენ შესაძლებლობა ჰქონდეთ, რომ მიხვიდეთ და შეიძინოთ თქვენთვის სასურველი პროდუქცია, რაც დაკავშირებული არის დინამო თბილისთან და დინამო თბილისის სიმბოლიკასთან. ამ შოპი გაიხსნება ალბათ 15-ში, ის იქნება ნუ საზეიმო გახსნა, ასე თქვა, სალამ სტატებში, მაგრამ რასაც ქვია გახსნა მაღაზიის, ალბათ გაიხსნება 16-ში დილით. უკვე თქვენ შესაძლებლობა ექნებათ, რომ მიხვიდეთ და შეიძინოთ პროდუქცია უროდ, წინასწარმი და გთხოვეს და მოგითხრათ, რომ ძალიან კრიტიკულები მოიქნებით, იმიტომ რომ მართლა სადღაც 25 წლის განმავლობაში მოხერხდა ეს ყველაფერი რომ გაკეთებულიყო, რა თქმა უნდა თავიდან იქნება რაღაც ხარვეზები, ამ ხარვეზებს და ამ შეცდომებს რა თქმა უნდა გამოასწორებ, ჩვენი წინადადებების გათვალისწინებული იქნება და რაც მე მგონია, რომ მომავალში უფრო კარგი და უფრო მრავალფეროვანი პროდუქცია შემოგთავაზებს. ეს პირველი მაღაზია გაიხსნება აკადემიის ტერიტორიაზე. იკითხავთ ხარ რატო აკადემიის ტერიტორიაზე? იმიტომ რომ ამას პირველ რიგში აქვს სიმბოლური დაპირთვა, ანუ აკადემიის ტერიტორია თქვენ შეხვალთ, თქვენი წაიკითხავთ, რომ მომავალი იწყება აქ და აქ და მართლა ჩვენს აკადემიაში ჩვენი ხედვით და ჩვენი აზროვნებით ქართული ფეხბურთის მომავალი, დინამო თბილისის მომავალი იწყება დინამო თბილისის აკადემიაში, რომელიც ახლა შეუკარებელი სპორტული
ადგილი არის დღევანდელ ქართულ ინტერეგაში. ამიტომ ეს აკრა და ეს ფანშუპი იხსნება იქ, რომ იმ ბავშვებს, იმ ახალგაზრდებს, იმ ჩვენს მომავალთაობას იქვე ადგილზე ქონდეთ იმის ნახვისაზრელობა, თუ რა არის დინამო და რა არის დინამოს სიმბოლიკა. ასევე გეტყვით, რომ დიდი მაღაზია ალბათ გაიხსნა მომავალში, შემდგომში ქალაქის ცენტრში, ეს ჯერ არ არის ლოკაცია სტადიონი და ალბათ შეიძლება იყოს სტადიონი. უბრალოდ ყოველთვის იქნება აკადემიის ტერიტორიაზე ის პატარა ფანშოპი, რომელსაც ეხლა გავხსნით და შემდგომში დიდი მაღაზია, რომელსაც ყველა იმედია ერთად ვიხილავთ ისევ. ასე რომ დელით მაღაზიაში ხებს მეტით. და თამაშის დღეებში ყოველთვის დინამო არენაზე იქნება ადგილი, სადაც შემატკივრებს შეეძლება იქნება სარეშენდი, სადაც გაიყიდება ასევე ატლეტიკა თამაშების დროს.